მოგესალმებით, ეს გოგატივია. ირაკლი ჩარკვიანი დაიბადა 19 ნოემბერს 1961 წელს. ქართველი მუსიკოსი, პოეტი და წიგნის ავტორი. მოღვაწეობის უკანასკნელ წლებში უფრო მეტად ცნობილი იყო ფსევდონიმით მეფე. ირაკლი ჩარკვიანის მუსიკალური მოღვაწეობა დაიწყო 1976 წელს ჯგუფ არიშთან ერთად. მუსიკოსის შემდეგი ჯგუფი იყო ნაკლებად ცნობილი ინდი ჟანრის კოლექტივი ტაქსი, რომელშიც აგრეთვე უკრავდნენ დადა დადიანი, ბიჭიკო ოსიპოვი და კახა კიკაბიძე. ალბომის ტაქსი გამოცემის შემდეგ მსმენელებმა დიდი ინტერესი გამოიჩინეს მათი მუსიკის მიმართ. ტაქსის წარმატების პიკი იყო 90-იანების დასაწყისში. ამ პერიოდში ჩატარებული ყველაზე ცნობილი კონცერტებიდან აღსანიშნავია თბილისის ფილარმონიასა და ქუთაისში. ირაკლის მონაწილეობით შემდგარი სხვა პროექტები იყო ელექტრონულ ალტერნატიული ჯგუფი Children's Medicine, Georgian Dance Empire, დაირა. ირაკლის პირველი სოლო გამოჩენის მაუწყებელი იყო სიმღერა War is Over. მისი პირველი სოლო დისკი Swan Songs ჩაიწერა და გამოიცა 1993 წელს. ეს მნიშვნელოვანი სოლო დებიუტი იყო და დღემდე ითვლება 90-იანებში ჩაწერილი ქართულენოვანი ალტერნატიული დისკების ერთ-ერთ მთავარ ნიმუშად. 94-15 წლებში ირაკლი მუშაობდა მუსიკაზე კინოფილმისთვის ორფეოსის სიკვდილი. 97 წელს გამოიცა მუსიკოსის მეორე სტუდიური ალბომი აფრენ. 1999 წელს გამოჩნდა სიმღერა საქართველო. 2000 წელს შემდეგი დამოუკიდებელი სიმღერა უსაფრთხოება. ირაკლის მორიგი სტუდიური დისკი ამო გამოჩნდა 2001 წელს. ეს ალბომი ცნობილია სიმღერებით სექსი და ორღანი 78. 2004 წელს გამოჩნდა ალბომი საუსე, რომელიც დაემთხვა ირაკლის შემოქმედების თაყვანისმცემელთა ახალი ტალღის გამოჩენას. ამ დისკიდან ყველაზე ცნობილი სიმღერებია ვიცი რომ, აქ ხარ და ნანახი. ეს პერიოდი აგრეთვე გამოირჩევა ირაკლის შემოქმედებითი აქტიურობით. შინაურ სტუდიაში იგი მუშაობდა ბევრ ახალ სიმღერაზე და პარალელურად საკმაოდ ხშირად იღებდა ახალ ვიდეოკლიპებს საკუთარ სიმღერებზე. აქვე აღსანიშნავია, რომ ამ პერიოდიდან მან საკუთარ ფსევდონიმად მეფე აირჩია. 2006 წლის 25 თებერვალს მუსიკოსი გარდაიცვალა საკუთარ სახლში. მოგვიანებით 2007 წელს სპეციალური ალბომი მის ხსოვნას მიუძღვნეს ცნობილმა მუსიკოსებმა. ჯგუფებმა 33-ა, მწვანე ოთახმა, აუტსაიდერმა, ვაკის პარკმა, The Young Georgian Lolitasმა, ზუმბა და სხვა შემსრულებლებმა. დისკს ქაღალდის გემი, ტრიბუტ ალბომი ეწოდა. მოგვიანებით შეგროვებულ იქნა მუსიკოსის სიცოცხლეში ჩაწერილი უკანასკნელი მუსიკალური მასალა და გამოიცა მისი ბოლო სტუდიური ალბომი, ძირს მეფე. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დროებით.